ეს არის რეშატ ნული, რომელმაც შექმნა მოთხრობებისა და ლიტერატურული ნაწარმოებების მთელი სერია, მაგრამ მათ შორის მაინც ყველაზე ლამაზია ალბათ ქართველი მკითხველისთვისაც ნაცნობი ნარჩიტა, სადაც ძალიან კარგად არის ნაჩვენები, რომ სიყვარული, რომელიც ყველაზე მარადიული გრძნობაა, ხო, დედამიწის ზურგზე, ისიც თავისებურ ხიბლს ატარებს აღმოსავლეთში. მისი წიგნის კითხვის დროს შეიძლება შემწვარი პურის სუნიც იგრძნო. დილის სიცივეც და ღამის შიშიც. აი, ყველაფერი ეს შეუძლია რეშად ნურის ცხადად გაგრძნობინოს და მართლა გამოგზაუროს. აი, ამ წიგნს რო გადაშლი, ჩემთვის რეშად ნულის წიგნები არის კარი იმ სამყაროში, სადაც უნდა შევიდე. შევდივარ და შემდეგ იქიდან ძალიან მიჭირს გამოსვლა.